ძაღლები გამომეკიდნენ ახმეტელის მეტროსთან. იქნებ მეტროში ჩავასწრო. ცუგა, გადი. აუ, მგონი ერთ-ერთმა კბილი გამკრა. ეხა აცრას ნაღდად ვერ გავიკეთებ, ნემსის მაგრად მეშინია. ძმა, ბარათი ხო არ გექნება რომ გამატარო? და თქვენი ბარათი უნდა შევამოწმო ბატონო. აქაც კონტროლიორია. რა დაგიშავეთ? ერთი საღეჭი რეზინი თუ შეიძლება. პარკი გნებავთ? რა ფასებია ამ მარკეტებში? ხელფასი არაფერში არ მყოფნის. ისე სამსახურის მერე ტაქსაობა ხო არ დავიწყო? <laughs> ე, სად მიყავთ ჩემი მანქანა? ზონალურის ყიდვა დამავიწყდა. სიტი პარკის ხელში ჩავარდნას, ეშმაკის ხელში ჩავარდე ჯობია.